Sandomian, Lamas Mamulshi, Dinkhans Mamulshi, Zeldeboda Ukuni Khane, Atsrbzolebshi Knindabadi Sulita Khartsit Madra, Zindani, Yahtsvindan Vishas Tiashi, Ibadabodne. რობერტ სტურუას გახმაურებულ სპექტაკლს ასულნი პოლიკარპე კაკაბაძის პიესები უდევს საფუძვლად. მართებული იქნება თუ აღნიშნავთ, რომ რეჟისორმა დრამატურგიული პირველწყაროს თავისებური ინტერპრეტაცია შესთავაზა მაყურებელს. იცით რა, რადგან ესე ბატონმა რობიკომ გადაწყვიტა, რომ აი ესეთი თემა, როგორც არის ამავება, ცხოვრებისეული თელის ტრაგიზმი, რაც ახლავს ადამიანის ცხოვრებაში, მიყვება პირველ რიგში შეუცნობლის და შიში და ის, რომ ცხოვრება ძალიან მოკლეა და სადღაც მივდივართ, თუ არავინ არ იცის სად. ეს ეტყობა ბატონ რობიკოს ამ ბოლო წლებში განსაკუთრებით მოეძალა და არა მარტო ბატონ რობიკოს, ალბათ რაღაც გარკვეული ასაკის შემდეგ ადამიანები, როცა ბევრ რამეზე ფიქრობ, გინდა ბოლომდე გაერკვიო ცხოვრებაზე, სიკვდილზე, უფრო მეტად შემოდის ეს ჩვენში. შიშიც ხანდახან პირიქით ხდება. თუმცა ამას კიდე რაღაცა სერიოზული გადალახვა ჭირდება ამას ყველაფერს. გარდა ამისა, ჩვენი ცხოვრების მოგეხსენებათ მან ესე ისტორია მოგვითხოვრო თავისებური ხერხით, გროტესკში, ტკივილიანი გროტესკით მე ესე ვიტყოდი. სპექტაკლი ჩაფიქრებული იყო როგორც ფანტაზია. თავდაპირველად არსებობდა მხოლოდ ფაბულა, რომელიც წარმოდგენაზე მუშაობის პროცესში დაიხვეწა. ტექსტი რეპეტიციების მსვლელობისას იქმნებოდა ნინო კანტიძისა და რობერტ სტურუას მიერ. ყოველ დღე ახალი ტექსტი ითხოვებოდა, ყოველი ახალი მომსვლელისა თუ მონაწილისა თუ ხალხისთვის თუ ვინც ვართ იქ მონაწილე. ეს ხდებოდა ყოველ დღე და ძალიან საინტერესო იყო. ისტორიამ პერიიცვალა, ახალი ფურცელი გადაიშალა. თანდათან იკვეთებოდა პერსონაჟების სახეები, ხშირად იცვლებოდა მიზანსცენებიც. კი, ალბათ ვიბნეოდით და შეცდომებსაც უშვებდით და მე განსაკუთრებით მომხდა ამის გამო, ასე ვთქვათ, შენიშვნებს ვიღებდი ძალიან ხშირად, რომ გული გამისკდა, მეგონა რომ არაფერი ჩემთან არ გამოვა. მე ყველაფერი ჩადგა თავის ადგილას. მარინა კახიანის პერსონაჟის სახემ ბევრი ცვლილება განიცადა მუშაობის პროცესში. როგორც მსახიობი აღნიშნავს, მისი გმირი ჯერ გროტესკული იყო, შემდეგ რეალისტური, რომანტიკული ხასიათიც მოირგო. ნუ ბოლოს ესე ჩამოყალიბდა ბატონ რობიკო, რომ უნდა ყოფილიყო მაინც ესეთი ცოტა გროტესკული და სხვათაშორის ის თავზე მელოტი რო ყოფილიყავი მორიდები ჩემთავაზე და ძალიან მოეწონა და მაშინვე დამთანხმდა. აი შემდეგ უკვე დაიბადა რაღაცა გავიკეთე ეს ფრჩხილები. მინდოდა რომ გქონდა გრძელი ფრჩხილები, კაცებლური. კი, შეიძლება მსახიობაში შიგნიდანაც გააკეთო, მაგრამ რადგან ეს ყველაფერი გროტესკში იყო გადაწყვეტილი, რატომაც არა ესეთი გრძელი ფრჩხილები და თითები, რომელსაც უნდა რომ ყველაფერი მიითვისოს მთელი ქვეყანაც და გადაწყვეს ყველაფერს. ის
ისიც რომ აი ეს რიჩარდიდან ასე ვთქვათ გადაძახილი რომ რაღაცით ყველა დიდების მოყვარული ადამიანი გავს ერთმანეთს რომელიც მიუტვია გვირგვინისკენ, ძალაუფლებისკენ. ალბათ აი ამან მოიტანა ესე და ბატონობიკოს მოუნდა რომ გაჟღერებულიყო ეს ერთი ფრაზა რიჩარდიდან შექსპირის ეუბნი. არ მინდოდა. როდესაც სცენაზე გადავედით, ბოლოსკენ სხვა შორის მოინდომა რომ ყოფილიყო კოჭლი. თავიდან არ და ვერნაერი სიკოჭლებს წადეთ და ბოლოს ეს დარჩა როგორც არის ეს მოინდომა ბატონმა რობიკომ და ბატონმა სხვანაირად დადიოდა თვითონ პერსონაჟი ხო კოჭლი კი ეს ნამდვილად ესე ჩემო დასო მიწია სოდვა მადრის კანის ნუ გადაუხო ხელოვნებაში მახსოვს ეხა ეს ტექსტი რომ მომცა წავიკითხე და ეხა შენთვის ხო ფიქრობ აი როგორ რა ეს როგორ უნდა მიაწოდო იმიტომ რომ აქ ეხა სხვა გარემოა ის არ მინდოდა რომ რაღაც იქ პათეტიკა ყოფილიყო რაღაცა იქ ყოფილიყო აი რაღაც ისეთი ბუნ და რაღაცა უცებ ისეთი პატარა დეტალი მაჩვენა რობიკომ და აი მერე უკვე აი ის ნუ რა თქმა უნდა მივმართავ ყველას იქ მაყურებელს და მაყურებელთან მინდა რომ კონტაქტი გქონდეს სულ აი ამას რო ვეუბნები ყველა თვისება საკუთარი გამოავლინეთ ცხოვრება ყოველ სულიერს არის თითო ხმა თემი სოფლიოს უსასრულო ჰარმონიაში ეს მარტო ხელოვნება კი არ არის აი ყველამ რო მართლა თავისი ხმა უნდა აი ყველას ხო ჩვენ რა გონით ჩვენ ყველა რაღაცა აი როგორი რამეა იცით სულ ყველას გვაქვს რომ ვიღაცა რაღაცაში დაგვეხმარება ვიღაცა რაღაცას გააკეთებს და არა შენ შეგიძლია გააკეთო ერთ აი აი ჩემ წინ ქუჩა დავალაგო ჩემ წინ ოღონდ ისე კი არა რომ ვიღაცამ დამინახოს და მე დავდო რომ აი მე რას ვაკეთებ აი ყველას შეგვიძლია რაღაცის გაკეთება კარგის სიურმსაჯულს არც ერთი ხმა არ გამოჩება იმიტომ რომ სამყარო არ არის მარტო ჩვენ სამყარო არის ყველაფერი ხო აი რაღაცა ხეს რო უყურებ მზეს რო უყურებ თვარეს რო უყურებ ქარი როა სიმშვიდე როა ჩვენ ხო სადღაც ჩავიკეტეთ ამ მართლა ბეტონებში და ამ ბუნებასთან აღარ აქვს ისეთი კავშირი. ვცდილობთ, მაგრამ კიდევ უფრო უნდა შევიდეთ, იმიტომ რომ ისინიც განიცდიან ძალიან. გონებით ბრძენი შეიცნათ. კაცთამანკი თუ იწოდა. კაცთამანკი თუ უბიწობა. შემო სპექტაკლის დრამატურგიული ქარგის მნიშვნელოვანი შრე პლასტიკური გადაწყვეტაა. მარიამ ალექსიძის ქორეოგრაფიულმა მონახაზმა პერსონაჟების სახე კიდევ უფრო სრულყოფილი გახადა. ის სწორად მიხსნიდა თუ რა შედეგი უნდა და იმ მომენტში რომ მიეღო რომ აი რაღაცნაირად აი ეს ტანდები ჩემი და ბატონი რობერტის აი ქორეოგრაფიული პლასტიკური მონახაზების შექმნის მოხდა აი რაღაცნაირად ესე ბუნებრივად რაღაცნაირად აი ამ პლასტიკისგან უნდა შექმნილიყო სპექტაკლის სახე აი ტიპაჟები როგორი უნდა ყოფილიყვნენ თავიანთი განწყობებიდან გამომდინარე იმიტომ რომ პლასტიკაც იცვლება აი ამ ცვლილებებთან ერთად მაგრამ ყოველთვის უბრუნდება აი ამ საწყის გარკვეულ მდგომარეობას იღება, კარი. 1 2 3 4 5 6 7 8 9 10 11 12 13 14 15 16 17 18 19 20 21 22 23 24 25 26 27 28 29 30 31 32 33 34 35 36 37 38 39 40 41 42 43 44 45 46 47 48 49 50 51 52 53 54 55 56 57 58 59 60 61 62 63 64 65 66 67 68 69 70 71 72 73 74 75 76 77 78 79 80 81 82 83 84 85 86 87 88 89 90 91 92 93 94 95 96 97 98 99 100 101 102 103 104 105 106 107 108 109 110 111 112 113 114 115 116 117 118 119 120 121 122 123 124 125 126 127 128 129 130 131 132 133 134 135 136 137 138 139 140 141 142 143 144 145 146 147 148 149 150 151 152 153 154 155
და ცოტა სტილისტურად ჩემი შემოსვლა სპექტაკლში ალბათ განსხვავებული იყო მსახიობებისთვის, რადგან მე მაინც თანამედროვე თეატრის, ფიზიკური თეატრის მიდგომა შემოვიტანე, აი ესე შევხედე ამ სამუშაოს და ყოველ ჟესტს, ყოველ გახედვას, ყოველ ნაბიჯს ჰქონდა მნიშვნელობა. აქ პატარა შეცდომაც კი დაარღვევდა მთელ კონცენტრაციას, როგორც მსახიობის, ისე მაყურებლის და ისე ტემპორიტმის. აი ამ ტემპორიტმს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ მუსიკალური ბგერა და პლასტიკური ფრაზა თუ მიხრა-მოხრა თუ ტექსტი არის აი ერთმანეთზე ესე გადაჯაჭვული და ერთმანეთის გარეშე არ არსებობს. ხა სამუშაო ადვილი არ იყო, იმიტომ რომ თქვენ ნახეთ სპექტაკლი და იქ მსახიობები ხან იატაკზე აკეთებენ მოძრაობებს, ხან ახტუნავენ, ხანდახან საბალეტო მოძრაობებიც კი, ანუ თანამედროვე ბალეტის უფრო, რა თქმა უნდა. მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან საინტერესო იყო და არავის ვფიქრობ არ დაუწუწუნია, რომ დილიდან ღამემდე გარდა იმისა, რომ ჩვეულებრივი დრამატული მსახიობები ვიყავით, კიდე ბალერინებიც გავხდით. ჩვენთან მუშაობაშიც იცით როგორია, რაღაცა აი არ ჭირდება ზედმეტად ხმის აწევა თუ აი ხა შეიძლება სისულელეს ვამბობ ამ ხელა ასაკის მსახიობს რატომ არ ჭირდებოდეთ ვიღაც, მაგრამ რაღაცა ამას აკეთებს ძალიან რბილად, გასაგებად და მოგწოვს. მას უხდება, რასაც აკეთებს და გინდა რომ ისე გაიმეორო. აი თავიდან რეპეტიციები რო იყო, დავიწყეთ მოძრაობით. ესე იგი აი ეს რაღაც სათქმელი ის აი რაღაც ეტყობა რობიკო და ერთად მუშაობდნენ და მე მოდიოდა ჩვენი ქორეოგრაფი და აი გვეუბნებოდა როგორ რა უნდა გაგვეკეთებინა. აი ესე იგი რო დავუშვათ აი როგორ იწყებოდა ეს მუსიკაში და აი ამით იყო საინტერესო, იმიტომ რომ აი მერე უკვე სიტყვა რაღაც აი ბუნებრივად დაიბადა. ერთად დაიბადა. აი მსახიობი, ქორეოგრაფი, მხატვარი, რეჟისორი, აი ერთად მოხდა ყველაფერი. პირველი რეპეტიციების საოცარია ეს განცდა იყო, როგორი დეკონსტრუქცია გაუკეთა ამ კომპოზიციას. ეს არასდროს არ შევიდა სპექტაკლში აი მსახით, როგორც მე გავაკეთე თავიდან, რომ დაიწყო და დასრულდა. ეს აბსოლუტურად დაიშალა და ეს სპექტაკლში გაიფანტა. ასევე მოხდა მუსიკის შემთხვევაშიც. ბატონმა გიაყანჩელმა დაწერა სპექტაკლის ტექსტზე სიმღერა, ეს იყო სიმღერა, რომელსაც ჰქონდა დასაწყისი და ბოლო თავის განვითარებით და აი ესე თვალწინ ეს სიმღერა, ამ სიმღერასაც ესეთი დეკონსტრუქცია გაუკეთდა და დაიშალა და გახდა მთელი სპექტაკლის ლაიტმოტივი და ამის საფუძველზე აიგო, ასე ვთქვათ, სპექტაკლის მთელი ხაზი და განვითარება. მხატვარი ანა ნინოა შემოქმედებით ჯგუფს მოგვიანებით შეუერთდა. როდესაც სპექტაკლზე მუშაობა უკვე დაწყებული და ქორეოგრაფიული მონახაზი ნაწილობრივ გაკეთებული იყო და გარკვეული იყო რა ტიპის წარმოდგენა უნდა შექმნილიყო. შვიდ ენაზე ტუხტუხში შვიდი სარწმუნოება გამომიწვია. ქვეყნის მოსახლეობად შვიდ რჯულზე მილოცია და უნდა დამატო. იმის გამო, რომ არ არის თქო დაკონკრეტებული იგივე არც პერიოდი, არც პერსონაჟები, კონკრეტიკა არანაირი არ არის, პირიქით უფრო საინტერესო იყო ჩემთვის და თვითონ მუშაობის პერიოდში შეიქმნა უკვე მე ეს სახეები. გვინდოდა
არანაირი დაკონკრეტება თვითონ გრიმითაც რომ განსხვავებულები არ ყოფილიყვნენ ერთმანეთისგან პატარა ნიუანსებით, ფაქტურებით უფრო ვიმუშავე თვითონ კოსტიუმებზე და რა თქმა უნდა რამდენიმე ესეთი განსხვავებული პერსონაჟი მე იქიდან წამოვიდა და შეიქმნა უკვე ეს დადგმის პერიოდში. Tuit man uketvu patronos. Visamos. Ხოს. სხვადასხვა სპექტაკლებში რაღაცა პატარ-პატარა კომპილაციები აქვს და აი ვთქვათ რიჩარდ მესამე და ვთქვათ იგივე ყამყარიდან ეს კოსტიუმები როგორ გააკეთეთ, რომ თან ახსოვდეს, თან რაღაც სხვანაირი იყოს. იყო ეს ანუ გაგახსენათ თქვენ საინტერესოა ჩვენ პატარა მინიშნებებით არაფრის კონკრეტი არ გვინდა თუნდაც გვირგვინი რომელიც არის გამოყენებული არის კარდონის და შავი რაღაცა ყველანაირად ვანგრევდით კონკრეტ ტულს და ყოფას დეკორაციაშიც ძირითადად ბატონ რობერტის მოფიქრებული იყო, მაგრამ იქაც უბრალოდ რაღაცა ჩარჩოა განათებებით და ერთი კარი მარტო მეტი, რომელიც ირეკლავს ბევრ რამეს თვითონ ჩვენს პიროვნებებს. გზა რომ იცოდე, გავიქცეოდი. აფცეთი არ გარჩებოდა. მართალი გითხრათ, თავიდან მთელ ამ კოსტიუმებზე ცოტა სხვანაირად ვფიქრობდით მსახიობები, რომ მსჯელობდით ხოლმე როგორი სტილის კოსტიუმები იქნება. ბატონგაც გვეგონა რომ აბსოლუტურად სხვანაირი იქნებოდა და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა ბატონი რობიკოსთან შეთანხმებით ანა ნინუამ რომ მოიტანა, თავიდან ვერ მივიღეთ მართალი გითხრა, ეთქვა იმდენად სადღაც სხვაგან წავედით. მაგრამ ახლა შემდეგ უკვე ძალიან შემიყვარდა ის კოსტიუმიც და ყველაფერი. ჩვენ აი ესეთ შავ-თეთრ რაღაც ნაცრისფერ ფერებში ვართ. მე მგონი ადვილი მოსარგები იყო ამ ხრივ. მარტო მე მგონი მარტო აი ეს განსაკუთრებით გამოირჩევა კახიანის კოსტიუმების რაღაცით უფრო ну ეს ლიდერები რომლებიც მოდიან მიდიან სულ ტყუილს ამბობენ ატყვევენ ამ ხალხს მაინც განსხვავდებიან ერთმანეთისგან. ну ჩემ შემთხვევაში დიდხანს ვეძებეთ რა ჩაგვეცვა რა სამი ფეხი უნდა ყოფილიყო თუ ორი თავი და ორი ხელი რაღაც რთული იყო და ეს მოიფიქრეს მე მგონი სულ პრემიერის წინ რომ აი ჩაგვსვეს ამ ყუთში რომელიც უამრავ რაღაცას ასოცირებს, ხო ეს ყუთი და უკან გვაწერია სიგნალი არ არის, ანუ ჩვენ ვერ დაგვიკავშირდებიან, ჩვენ რასაც გვინდა იმას ვიტყვით და იმას მოგახვევთ თავზე. ხო, თამაშიც რაღაცა დებს საშინელი. მოგესალმებით. ეს მარტო გულისთვის. გვერდები ერებისთვის ბრძოლაში. გარდა ვინც ის რამდენჯერ გვიკრეს თავი დილეგში. რამდენჯერ გადაურჩით სახელმწიფოს. რამდენჯერ დაგვაწერეს სახელმწიფოს. მაგრამ ამავდარ ვარესისხლი და ჩვენ ტყუპებთან მიმართებაში რაც ძალიან სასაცილო იყო რომ პირველივე სცენაში ბატონი რობიკო ითხოვდა მე და მარინა ჯანაშია რომ ზუსტად ერთნაირად გვემოძრავა თამშოთ ხელი როგორ გაგვეხება გამოგვეხება მაგრამ ერთმანეთს უყურებთო და მე მივხვდით რომ ეს უნდა სასტრაფოდ სარკეში ჩავხედო და შევამოწმოთ რის მე რას ვაკეთებ თორე სცენას ამას ვეღარ ვასწრებ თუ არ შევხედე რას აკეთებს როგორ გავიმეორო აი ეს რაღაც დაგვემართა ეცია
სხვადასხვა დიქტატორის მოსდოდა წელს მე მგონი ჩვენ ისტორიაში მუდმივად არის და ნუ სულ გრძელდება ეს სულ ვიღაცას ხსნელს როგორც აქ არის სხვა პიესაში დადგმაში თვითონ სულ ვიღაცა ხსნელს ველოდებით რომელიც ოქროს ყანებს პირდება და თან ნელა გადის დრო თან ჩქარა გადის დრო ჩემთვის ძალიან საინტერესო იყო ამ სპექტაკლზე მუშაობა თვითონ ფორმა რაც ქონდა და მუსიკაც მელოდია ეს რაც დაყვება სიმღერით ხალხი საღამოდ არ გამოდგება რამდენიმე სოფელ ქალაქს არ ამარხრი ხალხს ულუკმაკურად რომ დავტოვებ მარში მოხვალთ ჭკუაზე სპექტაკლში თეატრის დასის საშუალო და უფროსი ასაკის მხოლოდ ქალი მსახიობები მონაწილეობენ. თვითონ ბატონ რობიკომის ახსნა იმით, რომ სპექტაკლი, სადაც ქალები თამაშობენ, ბევრად უფრო ემოციური გამოდის. და კაცებს მაინც უფრო რაციო, სხვა რაღაც მოეთხოვებათ თითქოს და ის რომ ჩვენ ну საერთოდ სტურუასთან მუშაობა არის ნამდვილი ბედნიერება და ყველანი რომ ერთად ვიყავით ასე ვთქვათ ამხანაგები მეგობრები და კოლეგები მართლა ზღაპრული დღეები იყო. ძალიან ხშირად პროცესი უფრო საინტერესოა ხოლმე, ვიდრე შემდეგ გაგრძელება იმ სიცოცხლის, რომელთაც უკვე მსახიობები აგრძელებენ სცენაზე ამა თუ იმ პერსონაჟის და ამა თუ იმ სპექტაკლის სიცოცხლეს. და ეს ასულნი მარტო მე არა, მაგიცით ეს შეგრძნება ყველა მსახიობს აქ, მიხედვით იმისა, რომ ეს ასე ვთქვათ, ბატონ რობიკო მოინდომა აქ შეეკრიბა საშუალო და უფროსი თაობის წამყვანი მსახიობები თითქოს და არა გამოკვეთილად თავარი როლები, ხო? მიქ არ არის ესე ამ სპექტაკლში არის თითქოს მასა ერთი. მაგრამ ძალიან დიდი სიამოვნება და ეს კიდე ერთი სკოლა იყო, რომელიც ბატონმა რობიკომ კიდევ რაღაცა ახალი გვასწავლა. მე ესე ვფიქრობ. მე და ზაზა ერთად მოვდიოდით, მე მანქანით გავუვლიდი ხოლმე ზაზას და ერთად მოვდიოდით რეპეტიციებზე. მე მიყავდა სახლში, რაღაცა ერთად ვიყავით. სულ და არ ვიცი. საოცარი ქალი, აი საოცარი ადამიანი და საოცარი მსახიობიც, ხო? როგორი გააქვთ ნანახი ზაზათი სპექტაკლი. იმედი მქონდა რომ ნახავ. ხო. ბოლოს უკვე რომ მომყავდა, მაინც ისე იყო შემართებით, მაგრამ უკვე აი უნდოდა თამაშიც ყველაფერი, მაგრამ ძალიან მაგარი ქალი, ძალიან საოცარია და საოცარი ადამიანი. აი საოცარი. და აი ხო იცით, აი მარინა ჯანეშიაც იყო მანამდე და რაღაცა ეს შევიკარით ეს გოგოები და კარგი იყო ძალიან, სულ გოგოები ვიყავით. ერთმანეთს ესე ვეძახით, ბავშვებო. ხო, რა ვიცი. და ზაზა ხო, აი ეხა მაგალითად აი იმ დროსაც ვფიქრობდი მანენეს გამცემდეს და უკვე ვეღარც ურეკავთ, იმიტომ რომ ტელეფონსაც აღარ იღებს ისე. მაგრამ საოცარი, აი საოცარი ენერგია და აი დაურეკავდი, მამარიკა სადახარ ახლა, ისეთი ხმა მქონდა რომ უკვე ენერგიაზე ვიყავი. საოცრება რა. აი მარტო აი თეატრი, აი ხა კითხო ბევრი რამეა, მაგრამ აი ესეთი ურთიერთობები და აი რაღაცა ზოგჯერ არის ხოლმე რომ ისე ხარ, ხო, აი რაღაცა სპექტაკლიც რაღაცა და მაყურებელი. აი მაყურებელი რომ აღფრთოვანებულია ტაშროვკას და უკვე ბედნიერი ხარ და გარშემო კიდე ძალიან ესეთი სამყაროს მოწყვეტილი ხარ ამ დროს, მოდიხარ რაღაც საოცრებაში. უბრალოდ ეს არ ვიცი, ეს არ მოუწევს. ისე რა საოცარი რამა სიცრუე. აი ტყუი სადაც გინდა წადი. ყველა დედა ენასავი მოგესმის. რა საჭიროა სიმართლე სიამოვნებით ვიცხოვრო.
რობერტ სტურუას შემოქმედების მთავარი მახასიათებელი მისი მკვეთრად გამოხატული პოზიცია, ქვეყანაში არსებული სიტუაციის ხედვა, რომელიც ერთდროულად ზოგადიც არის და კონკრეტულიც. გამონაკლისი არც ასულნია. თუ შეგახსენს, რომ სიცრუეს უფრო მოგისმენენ და დაგიჯერებენ. არა, ამოუცნობია ხალხის გული. სპექტაკლი გაჯერებულია პარალელური შრეებით, უამრავი ასოციაციით და სიმბოლოთი. იმ პერიოდში დავით მაზიაშვილი უნივერსიტეტის პროფესორი იყო ბატონი რობერტის მრჩეველი საგანმანათლებლო მიმართულებით. და მან დააბრუნა ეს ტრადიცია სპექტაკლის განხილვა მოხდა, ესე იგი, როგორც ფილოსოფიური, ისე სოციოპოლიტიკური, ისე რელიგიური, ლიტერატურათმცოდნეობის, თეატრმცოდნეობის მიმართულებით და ხალხი არ მიდიოდა, იყო სრული დარბაზი და განხილვა მე მგონი გრძელდებოდა სადღაც 2 საათი და კიდე არ უნდათ რომ დაესრულებინათ, იმდენად ბევრი თემა არის სპექტაკლში, ვერც კი დაეწევი, უნდა შეხედო, შინაარსს არ უნდა, უნდა შეხედო ეს ასოციაციის შეგრძნებების კუთხით. ხეთ, ნახე, მაინც თუ გვინდა თუ არ გვინდა, მსახიობი თამაშობს მაყურებლისთვის. ასეა. არ მერიტება რო თქვა, რომ ორად გაიყო მაყურებელი, ცით არის მაყურებელი, რომელსაც ძალიან კარგად ესმის. რისი თქმა უნდა რეჟისორს, მსახიობს და ძალიან მოწონთ და არაერთხელ მოდიან ამ სპექტაკლის სანახავად, რომ ბოლომდე ჩასწვდნენ მის აზრს და არის მაყურებლის ნაწილი, რომელსაც არ უნდა ამდენი ფიქრი და უნდა ყველაფერი უფრო იოლად მიიღოს. თუმცა მე ცოტა ვერ ხვდები, რომ აქვს ხოლმე ბატონ რობიკოს ისეთი სპექტაკლები, სადაც რთულად გასაგებია ბევრი რამე, ხანდახან ჩვენც კი გვიჭირს ხოლმე, ვინც კარგად ვიცნობთ ბატონ რობიკოსაც, მის სტილსაც. აქ ვერ ხვდები ხოლმე ესეთი გაუგებარი რა არის. ხომ არა, ნუ არის. ხალხს მივუანერსებ, სუპრაზე მივადგამთ, პატრიოტულ სიტყვებს დავაფრთხებ. ჩვენს შევიყვარებთ სამშობლოს, თუ კი ჩვენთვის ასე ჯობია. გამომყვებით? სახელმწიფო სათავეში იოლად ექცევიან თავხედი და უტიფარი ადამიანები. ამას კი ხელს უწყობს გაუბედავი, მორჩილი და დაშინებული საზოგადოება. სპექტაკლის ნახვისას ბევრს გაუჩნდება ასოციაცია სტურუას სხვა სპექტაკლებთან. ყვარყვარე, რიჩარდ მესამე. და ეს არ არის უბრალოდ ასოციაცია. რეჟისორი ციტირებას ახდენ სათქმელის გასამძაფრებლად. ყვარყვარე და რიჩარდი დღესაც ცოცხალია. მათ სწორედ მორჩილი საზოგადოება აცოცხლებს. კაცრავად, თქვენ ვიმბრძანდე. მე ვთვლი, რომ ეს სულ პრობლემაა, არა? არ არის მარტო და არ არის მარტო თან ჩვენი პრობლემა ეს. თლიანად მთელი მსოფლიოს პრობლემაა. ეს ეს ყველაფერი. რატო ვარ სულ ვიღაცის მოლოდინში, ხო? მე მაგ ჩემეული ახსნა. ჩვენ მიუხედავად იმისა, რომ მართლმადიდებლური ქვეყანა ვართ. ძალიან ბევრ ადამიანში ვხედავ, რომ არის კერპთაყვანისმცემელი. სულ ეძებენ რაღაცა კერპებს და როგორ უნდა ერთმანეთთან აბსოლუტურად მიუღებელია. თუ მართლმადიდებელი ხარ, შენი ეხა მესმის, რომ შეიძლება არ იყო ძა, მაგრამ ეს ხო რაღაცა ქვეცნობიერში ვართ და რატო ეძებს უკერპებს? მოწლა ჩვენთან, რომ დაგიხსნათ, გადაგვარჩინოთ! და შენ უნდა იყო თვითონ შენც უნდა იყო თანამონაწილე ყველაფრის, ხო? შენი ხმაც უნდა იყოს, რასაც მე ვიძახი. ამ იმაში მიყვარს ეს თვითონ, მართლა მიყვარს ძალიან ეს. მიწიერ ცოდვა მადლის კანონს ნუ გადაუხვევ. არც ხელოვნებაში არ უნდა გადაუხვიო და არც ცხოვრებაში. და კერპთაყვანისმცემელი რო გახდები, იქ უკვე ყველაფერი იქ უკვე ძალიან დიდი პრობლემებია. მე ესე მგონია. შენს მიკაცაზე. მაცეთაცოდაობა როგორ უნდა დურდეს, რომ
ჟიდი დარდით მოკვდეს თქვენ სადიკავი და რას მიკეთებდით მკვლელებო ნაბატიეთ მკვლელებო ჩემი ჩიტი ჩიორა როდესაც და ადამიანი დაავადებულია, მთავარია დაისვას დიაგნოზი და მერე გამოსავალსაც იპოვი, ან იქით ანაკეთ, ხო სწორია. და ამის გაკეთება ვის არ უნდა შეგვეშინდეს. და გამოსავალი თუ კი ჩვენ სულ ერთ წრეზე დავდივართ და აი ვინც კი მოდის ყველა რაღაცას ტყუის სულ დაპირებებს იძლევიან, არავინ არ ამბობს ამ დაპირებების შესრულება როგორ ხდება. ტექსტის ახალი ტექსტის მოფიქრებაც კი არ ჭირდება ერთმანეთის ტექსტს იმეორებენ. ეს ხალხი გაუბედურებული ხალხი ამაზედაც თანახმა რომ აი იქნება და ახლა გაგვიმართლოს და იქნება და ეს იყოს ის რასაც ამდენი ხანი ველოდებით და ეს ამ ერთ წრეზე არ ვიცი აი თითქოს გამოვა მე ფიქრობ რომ აი მარტო რჩები ღმერთის სამარა ზემოთ უნდა ახვიდეს ზემოთ ასვლა შეიძლება მარტო განწმენდის და კეთილი საქმეების და სწორად ცხოვრების და რა ვიცი ამით ხო მინდა რომ ვიდრე არის ეს სპექტაკლი თამაშობთ და ჩვენ ასე სპექტაკლისთვის ასე ვემზადებით და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს რომ სწორად მივიტანოთ მაყურებლამდე ის რისი თქმაც გვინდა ასე იყოს